ექიმების მარში რუსთაველის მეტროს მიმდებარე ტერიტორიიდან უკვე დაიძრა. ხედავთ, რომ უამრავი ექიმი ახლა მიემართება საკანონმდებლო ორგანოსკენ. მათ თან აქვთ გიგანტური ბანერი „ჩვენ ვიცავთ სიცოცხლეს“. ეს არის დღევანდელი აქციის მთავარი გზავნილი. ამავდროულად ექიმებს გიგანტურ ბანერზე აქვთ მოთხოვნები გადატანილი. ეს არის ახალი არჩევნები და თავისუფლება რეჟიმის პატიმრებს. ექიმებმა, რომლებმაც დატოვეს დღეს საკუთარი სამსახურები და გამოვიდნენ ქუჩაში, ამბობენ, რომ ისინი შეშფოთებას ვერ მალავდნენ, როდესაც ნახეს, რომ სასწრაფო დახმარების ბრიგადებს ერთი მეორის მიყოლებით მიჰყავდათ კლინიკებში დასისხლიანებული და დასახიჩრებული ახალგაზრდები. სწორედ ამიტომ ექიმების მთავარი გზავნილი არის დღეს, რომ ისინი არის ის, რომ გაუფრთხილდნენ სიცოცხლეს. ამავდროულად მედიკოსები ამბობენ, რომ ახლა მკაფიო განცხადება უნდა გააკეთოს ჯანდაცვის სამინისტრომ და მინისტრმა. თავად უნდა დაგმოს ის ძალადობა, რომელიც განვითარდა ბოლო ორი კვირის განმავლობაში დედაქალაქის ქუჩებში. მედიკოსები ამბობენ, რომ მიხეილ ყაველაშვილი არის არალეგიტიმური პარლამენტის, არალეგიტიმური პრეზიდენტის. სწორედ ამიტომ დღეს არავინ აპირებს, რომ ლეგიტიმაციიდან დობა გამოუცხადოს ქართულ ოცნებას და მათ მიერ დანიშნულ პრეზიდენტს. ამბობენ, რომ მიხეილ ყაველაშვილი არის მხოლოდ ქართული ოცნების პრეზიდენტი და ექიმები ამბობენ, რომ ისინი ყოველ დღე იქნებიან ქუჩაში და დაიცავენ ახალგაზრდების სიცოცხლეს. ამბობენ, რომ ახლა ერთობას აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა. ეს მოწყობილი ცირკი არავის არ გაგკვირვებია, ანუ თავად ჩაატარეს ვითომ საპრეზიდენტო არჩევნები ერთი კანდიდატით, არალეგიტიმურმა მთავრობამ არალეგიტიმური პრეზიდენტი გაგვიფორმა. შესაბამისად, ეს ჩვენ სვლას არ ცვლის. ჩვენ ისევ ყარად ვაგრძელებთ ჩვენ სვლას ევროპისკენ, ჩვენ ამას გავაპროტესტებთ, ამისთვის ვიბრძოლებთ. კონსტიტუცია თავზე გადაგახიეს და თქვეს, რომ ჩვენი ევროინტეგრაციის გზას პრაქტიკულად აჩერებენ და ძირს უთხრიან ჩვენ მომავალს. ამაზე უარეს ვეღარ გაგვიკეთებენ. ახლა გინდა ყაველაშვილი დააყენოს პრეზიდენტად და გინდა ბამბუკის ხე დააყენოს პრეზიდენტად. არანაირი ცვლილება ჩვენთვის არ მომხდარა დღეს. მინდა ჯანდაცვის სამინისტროს კიდევ ერთხელ მიუმართო და მოუწოდო, რომ მე დავინახე თავისუფლების მოედანზე წყლის ჭავლი და ყველა კონვენციით, ნუ რა თქმა უნდა, არც ერთ საერთაშორისო კონვენციას დღემდეც არ ასრულებდნენ თავისი ქიმიური იარაღის გამოყენებით, მაგრამ დგას წყლის ჭავლის მანქანები, რომელიც ყოველად დაუშვებელი არის მინუს ტემპერატურაზე მათი გამოყენება და არც კი გაბედოს მთავრობამ, რომ აღნიშნული გამოიყენოს ხალხის წინააღმდეგ. და ამის გარანტი უნდა იყოს ეგრეთ წოდებული ჯანდაცვის მინისტრი, ვინც ახლა მართავს სამინისტროს, იმიტომ რომ ამას ექიმები და ხალხი არასოდეს არაპატიებს. უერთდები ჩემი კოლეგების მსვლელობას, ფიქრობ, რომ მეტად უნდა მოგისმინოს ხელისუფლება, ჩემთვის წარმოუდგენელია ესეთ ელემენტარულ რაღაცებზე საუბრობდე, რომ ადამიანს დაკავების მერე არავინ არ უნდა მიაყენოს არჩეულობა და არც ფიზიკურად არ უნდა იძალოთოს მას. ის, რაც პარლამენტის შენობაში ხდებოდა, იყო ცირკი, სახლობანას თამაში, როდესაც ერთმანეთს უნაწილებდნენ ვენ ფუნქციებს არალეგიტიმურმა თვითგამოცხადებულმა, თვითმა რქვია პარლამენტარებმა და ხელისუფლებამ დაგვისვა არალეგიტიმური პრეზიდენტი. სამედიცინო საზოგადოება, ისევე როგორც ყველა სხვა სფეროს წარმომადგენლები, იკრიბებიან ახლა რუსთაველის მეტროსთან იმისთვის, რომ გააპროტესტონ არალეგიტიმური არჩევნების შედეგად მიღებული ხელისუფლება და მისი ძალადობა საკუთარი მოქალაქეების წინააღმდეგ. ამავდროულად გამოხატონ სოლიდარობა ყველა დაზარალებულის მიმართ. მედიკოსები პირდაპირ ამბობენ, რომ რეჟიმმა ისინი ამოიღო სამიზნეში, დაკავებულები არიან ექიმები და ასევე მედიკოსები ამბობენ, რომ ყველაზე მეტად ასისხლიანებენ ხოლმე ომონის წარმომადგენლები ექიმებს. ჩვენ ახლა მივემართებით პარლამენტისკენ ექიმების მარში, სულ რამდენიმე წუთში უკვე იქნება პროტესტის მთავარ ეპიცენტრში.